დღეებმა და მთავრებს დაგვიწყეს საჩივრების წერა. აგვავსე საყვედურებით, რომ ვითმენთ ამ საშინელებას და ხმას არ ვიღებთ. დავწონოთ შექმნილი ვითარება ხუთმა მღვდელმთავარმა დავწერეთ თხოვნა თქვენ სახელზე და მოგართვით 1992 წლის 10 დეკემბერს. თქვენთვის არ გვიკადრებია რაიმე ულტიმატუმის წამოყენება, არამედ გთხოვეთ მოცემული საკითხის განხილვა საქართველოს საეკლესიო დებულების მე-19 მუხლის თანახმად. იმ დღიდან თქვენი გული და გონება აღიქვსო ჩვენდამი მტრობითა და სიძულვილი და შეუდექით ამ მტრობისა და სიძულვილის პრაქტიკულ განხორციელებას. ჩვენთვის პასუხის გასაცემად თქვენ აერჩიეთ არაქრისტიანული გზა, მიხოულ მოხოვული, არა პირდაპირ. ჯერ გამოგვიცხადეთ, რომ ამ საკითხთა შესახებ უნდა მოლაპარაკებოდით რელიგიის საქმეთა რწმუნებულს და დაგერეკათ მოსკოვში. 3 დღის შემდეგ გითხარით, რომ ყოველივე გადაწყვეტილია და მამათმავლები განიდევნებიან ეკლესიიდან. ხოლო 5 დღის შემდეგ გამოგვიცხადეთ, რომ ჩვენი თხოვნა უყურადღებოდ იქნა დატოვებული. მოგებულ დროში დარაზმეთ მამათმავლები, მიეცით მითითება თქვენს ძმას ვიქტორ შეიოლაშვილს, რომ დაერაზმა ჩვენს წინააღმდეგ 5-6 მოხულიგნო დედაკაცის სიონის მრევლიდან. ჩვენ იძულებული გავხდით შეგვეწყვიტა საპატრიარქოში სიარული და ავრიდებოდით თქვენს პროვოკაციებს. ყველა ჩვენი საწინააღმდეგო მტრული პროვოკაცია და გამოხტომა, რაც მოაწყვეს მამათმავლების ეპარქიაში და შეიოლაშვილების საპატრიარქოში აღწერილი გვაქვს ადრინდელ თხოვნაში. ამიტომ ამ საქმეზე აღარ გავაგრძელებთ ლაპარაკს. გაინახდეს, რა თქვენი თავგამოდებული მფარველობა მამათმავლები განაგრძობდნენ თავიანთ აღვირახსნილობას და აჩარაგებდნენ ეპარქიებს. მიტროპოლიტი ნიკოლოზ მახარაძე არ ერიდებოდა ხულგნობას და ნარკოტიკებით სპეკულიანტებთან კავშირსაც კი. ამას წინათ მას მასწავლებელი ქალის განაცხადისათვის ხელწერილი დაადებინეს ქუთაისის მილიციაში, ხოლო მასთან გარყვნილებით კავშირში მყოფ ვინმე მაიზერას დიდძალი ოპიუმი აღმოუჩინეს და პატიმრობაში იმყოფება. ასეთი ამბების ფონზე არაფრით არ ქრება საქართველოს ეკლესიის კარიბჭიდან წარწერა. ვაი, რა განსაცდელშია საქართველოს ეკლესია და რა მოელის მას. თქვენ ბატონო პატრიარქო, თქვენი პატრიარქობის დასაწყისიდანვე შეუდექით ახალგაზრდა სამღვდელოების გამრავლებას და ეს ახალგაზრდა სამღვდელოება ხედავს, რომ თქვენ ხელს აფარებთ გარყვნილებას. თუმცა მამათმავლები მათ ზულთ, სამაგეროდ უყვართ ლამაზი ქალები, უშაქრო ღვინო, ყომარბაზობა, ნადირობა და სხვა ასეთები. გვაქვს საეკლესიო სამართალი, საეკლესიო დებულება, ის დებულება, რომელიც გვაქვს სრულიად უგვანო და უვარგისი იყო იმ დღისათვისაც კი, როდესაც იგი შეადგინეს. არ არის დაკომპლექტებული და მოწესრიგებული საპატრიარქოს არატი. ანგარიში არ აქვს თქვენს მიერ აყვანილ რეფერენტებს, რომელთა უმრავლესობა არაფრიდან არ არის აკეთებს და ღებულობს ხალხის შემოწირულობიდან თავის გასამბრძოლოს ბრჭყალებში. საქართველოს საპატრიარქო ეპარქიებსა და მათში არსებულ ეკლესიებს კი არ ემსახურება, არამედ აწარმოებს საგარეო მიწერ მოწერას და ემსახურება ისევ საპატრიარქოს. ესე იგი საკუთარ თავს, საითაც გავიქეცი, იქით წავიქეციო, უთქვამს გაჭირებულ კაცს. ასეა ჩვენი საქმეც. საერთგანაც არ უნდა მიუბრუნდეთ ყველგან მოთქმას ობლობა და უპატრონობა, უმოქმედობა და უთავბოლობა, სიცრუე და მლიქვნელობა. ასეთი მდგომარეობის ფონზე კიდევ პრეტენზიით ვაცხადებთ. არიქა არ გაბედო და ხმა არ ამოიღო, თორემ ამ ამბებს გამხელით შერცხება საქართველოს ეკლესია. რომელ სირცხვილზეა ლაპარაკი, როდესაც განსაცდელშია საქართველოს ეკლესია. მამათმავლები შესევიან მის სიწმინდეს, მტვერსა და ჭუჭხში სრულდება ბევრგან უწმინდესი წირვა და ლოცვა. მანკიერების სატანას უნთქავს აზრსა და მოქმედებაში. რა უნდა იყოს და სად უნდა იყოს იმაზედ მეტი სირცხვილი და შეუკავებელი სიამაყე, როდესაც კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე და მისი სინოდის 12 წევრი, რა თქმა უნდა, მამათმავლებიც მათ რიცხვში გამოხატეს დიდუბის ტაძრის კედელზე. არ დაჯერდა დიდი მადამ არ გაგონილ ამბავს, აიღეთ და თქვენი თავი დაახატინეთ ტაძრის მეორე კედელზე, თამარ დედოფლის გვერდით. რა ხქენით, ხალხს რა შეკადრეთ, სად მოიკრიბეთ ასეთი გამბედაობა თუ კადნიერება? რუწმინდანთა შორის დაემკვიდრეთ თქვენი სავანე. როგორ ინებეთ, რომ ტაძარში სალოცავად შესულ ქართველებს თამარ დედოფლის გვერდით თქვენი სახისთვის ეყურებინა. ღმერთო ძლიერო, რა უწოდოთ ამ მოქმედებას. ესაა საოცრება და საშინელება ერთად შერწყმული. ეს იმდაბლეც არის და კადნიერებაც. მშიერი კაცის თავგანწირვას და გამომაძღვრობას არ ნახული, არ გაგონილი. რა მიგიყვანათ და ვინ მიგიყვანათ ასეთ უძირო ზღვაც თუნებამდე, რომ ეს გააკეთეთ პატრიარქმა ჩვენი ქვეყნისა. მაგრამ ვაი, რომ არც ეს იკმარეთ ადამიანის ძეო, სიონის ახალ მინაშენზეც გამოიკვეთა თქვენი სახე და მინაწერი. ვახტანგ გორგასალი. რას არის ფიქრებს სულ ბევრის და ბევრის მსურველი კაცი. სახე ნაცნობი ღმერთმა აცოცხლოს ჩვენი ცოცხალი პატრიარქისა, სახელი კი დიდად განთქმული ვახტანგ მეფისა. აი ეს არის დაბადება ჯერ არ ნახული, იყო მეფეც და პატრიარქიც ერთი ქვეყნისა. იყო მამაზეციერის და მიწიერის მთელი ერისა. აი ეს გახლავთ. ორ სახეობა რაინდისა, რაღაც სამაგალითო და საჩვენებელი ახალგაზრდა სამღვდელოთათვის. ესაა სასწაული ამოების დუნებისა. მეტ წერილს ჩვენ თქვენ აღარ მოგწერთ, რაც მოგწერთ და ვითხოვეთ დღევანდელ დღემდე სამართლიანია სათამდე და ამისათვის უნდა აღსრულდეს ღვთის მოწყალებით გულის თქმა ერის.
პირველი 4 მამათმავალს უნდა ჩამოერთვა სამღვდელო ხარისხი და გაიგზავნონ ბეთანიაში. მეორე, უნდა განთავისუფლებული იქნან საქართველოს ეკლესიაში მუშაობისაგან პატრიარქის ოჯახის წევრები, რომელთაც მიღებული არ აქვთ სამღვდელო ხარისხი. მესამე, დიდუბის ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის კედლებიდან უნდა წაეშალოს პატრიარქისა და მისი ბრჭყალებში მოციქულების ნახატები და მათ ადგილზე დაიხატოს წმინდანები. მეოთხე, კათოლიკოს პატრიარქმა უნდა გაითვალისწინოს წარსულში მის მიერ დაშვებული შეცდომები და დაადგეს მუშაობის სწორსა და ნაყოფიერ გზას. მეხუთე, წმინდა სინოდმა უნდა დაიკავოს თავისი მოქმედი ადგილი ეკლესიის საქმიანობაში და გამოვიდეს იმ გაუგებრობიდან, რომელშიც იყო დღემდე. ჩვენ წერტილს ვსვავთ ამ წერილზე, მაგრამ თუ არ აღსრულდება ჩვენი სამართლიანი ხუთი მოთხოვნა, წერტილი არ დაესმევა ჩვენს მისწრაფებასა და მოქმედებას ამ მოთხოვნათა აღსასრულებლად. სასურველია მომავლისათვის პატრიარქმა გაიზიაროს ის აზრი, რომ არც დიდისა და არც პატარა ადამიანის აბუჯა დაგდება, რა გზითაც არ უნდა იყოს ეს გამოხატული ქრისტიანული მეთოდი არ არის. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ დუმილი და არაფრის თქმა სიბრძნე არ არის. სიბრძნე არის ნაყოფი დიდი გონებისა, მეტყველებით განცხადებული. ისიც უნდა მოგახსენოთ დიდო მეფევ, რომ ჩვენ მთელი სიმკაცრით გვაქვს შეგნებული ის დიდი გულის ტკივილი, რაც ჩვენმა 7 თვიანმა საქმიანობამ მოგაყენათ. მაგრამ ამავე დროს გვჯერა, რომ არაფერი გვაქვს თქვენ წინაშე მოსანანიებელი. ვინაიდან ჩვენი ყოველი ნაბიჯი და მოქმედება სამდე სამართლიანია. თავიდანვე რო არ ყოფილიყო ჩვენი ასეთი დაჯერება, არ გადაიდგმებოდა ჩვენგან არავითარი ასეთი ნაბიჯი და აღარ იქნებოდა არც 7 თვიანი საქმიანობა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ვაკეთებთ იმ საქმეს, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთებულიყო და არ მიყვებით ზიგზაგებს. არამედ მივდივართ პირდაპირ მართალი პატიოსანი გზით. ისიც გასაგები უნდა იყოს, რომ ჩვენს დიდ წამება მოგვაყენა ამ 7 თვემ, იმ აშკარა უსამართლობამ, რომელსაც თქვენ იჩენდით ჩვენს მიმართ. საბოლოოდ ვითარცა მონანი ღვთისა და ქრისტეს მიერი შვილნი, თქვენ მუხლს ვიდრეგთ თქვენი მაღალი პატივის წინაშე და გემუდარებით დატოვეთ განდიდების ყალბი მწვერვალი და შეუდექით თქვენი მოვალეობის შესრულებას. თქვენი მომავალი განგადიდებთ არნახულად არ გაგონილად. შიო ავალიშვილი, ბათუმ შემოქმედის მიტროპოლიტი, ამბროსი ქათამაძე, ნეკორწმინდელი ეპისკოპოსი, 30 ივნისი 1993 წელი, ქალაქი თბილისი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორე, სინოდის ყველა წევრს. ყველა გონიერი ადამიანისათვის ახსნილია და გასაგები თუ რა ძნელი საქმე იტვირთა ჩემა სიმდაბლემ, ჩემი სრული ხანდაზმულობის პერიოდში. უკვე 1.5 წელია მე უძლებ ამ ტვირთს და ვერ დამცა დაბლა მისმა სიმძიმემ. უბრალოდ რო ვთქვა, ჭეშმარიტება უძლებს ამ ტვირთს. სიმართლის ზალა მაიტანა მისი სიმძიმე, მისი სიბილწე, ვერაგობა და უკუღმართობა. სიმართლე ამ ქვეყნა ნათელი ღვთისა და ჩემს სიბერეს ღონე შემატა ღვთისამ ნათელმა. ხელი კანკალებს, როდესაც ვწერმე ამ სტრიქონებს. მაგრამ გული სიმართლის ძალით რითმულად გერს და მუშაობს. დაწყილი საქმე უნდა დამთავრდეს იგი ერისა და ღვთის მოსაწონად. და რადგანაც თქვენ ბატონო პატრიარქო არც თავიდან გინდოდა თქვენ წინაშე აღზრული ამ საქმის ქრისტიანული სამართლიანი გზით დამთავრება და დღესაც ყოველნაირად ართულებთ და აღრმავებთ საქართველოს ეკლესიის დამღუპებელ მთელ რიგ უკუღმართობებს, ჩემმა უწევობამ კვლავ დაძრა ტვირთი, რომელიც მე 1.5 წელია ყოველდღიურად მიმძიმდებოდა. რა თქმა უნდა, თქვენი ჭყალებში ღვაწლით და თქვენი ჭყალებში წყალობით. ბრიყვიც კი მიხვდებოდა, რომ მე ჩემი გულისა და ძვლების ტკივილის შედეგად დავძარი ეს ტვირთი. მე არ შემეძლო არ დამეძრა იგი, ვინაიდან მარადიულობა ჩემთვის ყველაფერია, სხვა ყოველივე დანარჩენი არაფერი. და სული მარადიულობისა და ერისა მოითხოვს ჩემგან ან დავეცი, ან ტვირთი ბოლომდე მივიტანო. 1993 წლის 11 ოქტომბერს სინოდის ხდომის შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ მე თქვენს წინაშე ყველა საკითხში საათამდე მართალი ვიყავი, მაინც თავი მოვიხარი და პატივა გთხოვეთ იმ გულის ტკივილის გამო, რომელიც ჩვენგან აღზრულმა საქმეებმა მოგაყენათ. თქვენს მაშინ კმაყოფილებით მიიღეთ ჩვენი თავმდაბლობა და იმედი მოგვეცა, რომ ტვირთი მოგვეხსნებოდა, რომ თქვენ დაიწყებდით საბოლოო წერილით დასმული საკითხების მოგვარებას. ხსენებული წერილის სრული სიმართლე ყველა მოვლენამ და ანალიზმა დაადასტურა. ყოველი აზრი, ყოველი დასკვნა და ყოველი სიტყვა მართალი იყო ღვთის და ერის წინაშე. წერილის შინაარსი ცნობილია სამღვდელოებისა და ფართო საზოგადოებისათვის. იგი იმდენად ჭეშმარიტი ამბებისგან იყო შედგენილი, რომ უყოყმანოთ მიიღო ყველამ. ყველა მოულოდა, რომ თქვენ როგორც გონიერი ადამიანი და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გამოასწორებდით უმთავრეს მაინც და შეცვლიდით გესსა და მეთოდს. მე მოვუტყუვდით ყველა, არ გაამართლეთ მოლოდინი, არ მოაგვარეთ საბოლოო წერილში დასმული საკითხები. თქვენმა შემდგომა საქმიანობამ უფრო გააფართოვა, გააღრმავა და გაართულა საქართველოს ეკლესიაში არსებული კრიზისი. თქვენთვის დამახასიათებელი საქმიანობით უფრო მეტად დაუპირისპირდით ქართულ ხალხს და ეკლესიას. ეკლესიის ჭეშმარიტ კეთილდღეობას. გასაოცარია, რომ ჩვენს ეკლესიაში მომხდარი დიდი და სამწუხარო ამბებიდან თქვენ ვერ გამოიტანეთ, ან არ გამოიტანეთ სადანოდო დასკვნები. უფრო მეტად გაამაყდით, გახდით განუსჯელი, განუკითხავი, მიუკარებელი და ყოვლად უსამართლო. გარდა საზღვარგარეთ მოგზაურობისა და იქიდან ჩამოსული სტუმრების მიღებისა, თქვენ სხვას არაფერს კითხულობდით და არც გეხერხებათ მეტი არაფერი. ამის გამო საქართველოს ეკლესიაში გამეფებულია უპატრონობა, უპასუხისმგებლობა, უთავბოლობა, სიბილწე, გარყვნილება, სიხარბე, ეკლესიის სახსრების დანაშაულებრივი
სამხარჯვა და სხვა მრავალი. 54 მოქმედი ეკლესია გაგვაჩნია და მათი უმეტესობა ჩაფლულია ჭუჭხსა და მტვერში. თქვენ ისე უყურებთ ყოველი ამას, თითქოს არ გეხებათ, ან თქვენს ღირსებაზე დაბლა მიგაჩნიათ ზრუნვა ამ საკითხების მოგვარებისათვის. ხშირად ხდება, რომ თქვენ თავად არ ღვევთ საეკლესიო თუ სახელმწიფო დებულების რომელიმე მუხლს და როდესაც ცხოვრების უმობელობა ამ დარღვევას სააშკაროზე გამოიტანს, ცდილობთ სხვას მოახვიოთ თავზე იგი და ამისათვის მიმართავთ ისეთ მეთოდს, რომელიც არაფრით არ შეეფერება კათოლიკოს პატრიარქის ღირსებას. თვით საპატრიარქო აპარატში გამეფებულია ისეთი ქაოსი, რომ ერთმანეთს ვეღარავინ ცნობს და უპორტფელო პატრიარქი თქვენი ძმა ვიქტორ შიულაშვილი ისე განაგებს ყველაფერს, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. ალბათ სწორედ ამიტომ არ გინდათ შეელიოთ თქვენ ძმას. მიუხედავად იმისა, რომ ისეთ აღშფოთებულია მთელი სამღვდელოება და საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ახლოს დგას საქართველოს ეკლესიასთან. ვიქტორ შეულაშვილისა და თქვენი საგვარეულოს სხვა წარმომადგენლების ეკლესიიდან მოშორების აუცილებლობა ჩვენ სათანადო დამაჯერებლობით დავასაბუთეთ საბოლოო წერილში. მაგრამ თქვენ შექმნით რა შთაბეჭდილება რო იწყებთ შენიშვნების გამოსწორებას, მალე დადექით თქვენს ძველ ზენიტზე და თქვენი ცნობილი ღიმილით შენიღბული მრისხანება მოაფინეთ მონებს თქვენსაც. ერთი უბედურებაა ის, რომ სიბილწე დამკვიდრდა საქართველოს ეკლესიაში, მაგრამ უფრო დიდი უბედურებაა, რომ თქვენ არ ეწინააღმდეგებით ამ სიბილწეს. პირიქით მფარველობთ მას, რის გამოც ჩვენი საეკლესიო ცხოვრების სინამდვილეში კანონად იქცა ერთ დღეს ბერად აღკვეცა და სქემის მიღება, ხოლო მეორე დღეს დაქორწინება ოფიციალურად თუ ინკოგნიტოდ. ძალის გამოყენება მსოფლიო პოლიტიკაში უარყვეს და დაგმეს. თქვენ კი ეკლესიაში დაამკვიდრეთ იგი და დაიმონეთ ამ გზით მთელი სამღვდელოება. ისევ და ისევ თქვენი საგვარეულოს ფეხქვეშ არის გაგებული ჩვენი სახელოვანი წარსულის მქონე ეკლესია, ხოლო ამ ეკლესიის წმინდა სინოდი მისი წევრების სამარცხინოდ თქვენი უსამართლო სურვილების აღსრულებელ ტაკიმასხრად გადააქციეთ. ბოროტად იყენებთ რა იმ კანონს, რომ სახელმწიფო არ ერევა ეკლესიის საქმეებში, თქვენ არ ერიდებით არავითარი ძალადობას იმ უსამართლობის გასატარებლად, რომელთაც გინდათ შეინარჩუნოთ თქვენი შეუზღუდავი ბატონობა საქართველოს ეკლესიაში. არავითარი სურვილი არ მაქვს, რომ გადავტვირთო ეს წერილი, მაგრამ არც ის შემიძლია, უმთავრესი მაინც არ ვთქვა. საშინელია, როდესაც ადამიანს დიდი იმედი გაუცრუდება და თუ ეს იმედი და ეს გაცრუება შეეხება არა პირად საქმესა და ცხოვრებას შენსას, არამედ იმ ჭეშმარიტებასა და იდეალს, რომელსაც შენ ემსახურები, რისთვისაც გინდა კიდევ იცოცხლო ამ ქვეყნად, რისთვისაც გინდა ენერგია და მისწრაფება, რაც გონებას აფხიზლებს და აღამაღლებს, რითაც ახლდება სიჭაბუკე როგორც ორბისა, ეს კლავს გულის ხალის და აღმაფრენას, ეს ათოს წუხილს გათენებას და დაღამებას, ეს შეძრავს ხოლმე კაცის ვაებანახულ გულსაც. ასეთი იმეთა გაცრუებამ, რომელიც თავის რეალურ შინაარსით ვერაგობას უახლოვდება, შეძრა ჩემი გულით, სიცოცხლეს და მოსვენებას. ისე გავლია 75 წელი, რომ მსგავსი რამე არც მსმენია, არც შემხვედრია. მე არ მინახავს ჯერ კაცი, რომელსაც ასე შეეძლოს შენიღვა და ფერისვალება. როგორც ეს თქვენ შეგიძლიათ, ბატონო ჩემო. ასეთი წმინდა დიდი და სანუკვარი მოვალეობის შესრულების დროს, ვინც გაგიცრუებს სასოების ჩანაფიქრს, მოინდომებს სიბილწისა და ანგარების ზღვაში ჩაძიროს მისწრაფებათა ელვარება, სიკეთისა და სიყვარულის სათნოს ისავსე, ასეთ ვინმესთან არ შეიძლება სხვა ენაზე ლაპარაკი, თუ არა ის ენა, რომელთაც მე გესაუბრებით. არა შემცოდავ ადამიანშვილო თუ ნაშიერო კი არ ვსაუბრობ, გულის სისხლში ვავლებ ამ სიტყვებს და ქაღალზე ვალაგებ მათ მრთოლვალე ხელით, რომ ეს სიტყვები სიმართლის მტერსაც მოხვდეს გულზე და განუსჯელსაც, რომ ამ სიტყვებმა სულის უხილავი კინესკოპიდან დაგანახოთ თქვენს და სხვებსაც ჭეშმარიტება, რომლისთვისაც თქვენ მე მაწამეთ. ამ ხნის კაცი ბავშვური მიამიტობით ვფიქრობდი, რომ დაცხროვებოდა გოროზი გული უკუმართობისა და ყველანი საქმეს მოვკიდევდით ხელს, რომელიც ასე უხვათაა ჩვენს ეკლესიაში მუდამ. მაგრამ არ გამართლდა ვარაუდი, არ დაწყნა და დიდი ზვირთების მშობელი ზღვა, არ დაუგდა შურიზეების ქარიშხალი და მოურდებლად დადგა ყალხზე ბოროტების შავი ურჩხული. ასეა ზუსტად, ჭეშმარიტად ასეა საქმე. ისე მოაწყო თქვენმა გენიამ ბრჭყალებში, რომ ბოროტება ებრძვის სიკეთეს. იქ სადაც უნდა იყოს გონიერებასთან შერწყმული სისპეტაკე და სათნოება, ამხედრებულა უტიფრობა და თავხედობა. უსირწყულოდ განან სულიერი დაცემის გზაზე, ბნელს დაუფარავს საქართველოს ეკლესიის ტრადიციები, მსოფლიო საეკლესიო კრება და განჭა და სჯულის კანონი. ასე აშკარა დაუპირისპირდა ერთმანეთს საქართველოს ეკლესიაში სიკეთე და ბოროტება. ყველა უკუმართობა, რომელთა შესახებაც მოთხრობილია საბოლოო წერილში, არათუ შეწყდა, არამედ გაღრმავდა, გამწვავდა და გაუარესდა. ყველანი სამღვდელონი თუ საეროვნი გაუგრებული უყურებენ ხვალინდელ დღეს და არ იციან რას მოიტანს იგი. სამღვდელოთა ერთი ნაწილი, რომელიც მხოლოდ ანგარებით არიან შეპყრობილნი, დაჰკანკალებენ თავიანთ თბილ ადგილებს, მლექვნელობენ და ყოველგვარი გზით ცდილობენ შეინარჩუნონ ის საბუდრები, რომლებშიც ისინი შემთხვევამ ჩასვა. მეორე ნაწილი სამღვდელოებისა, რომელთაც გააჩნიათ პატიოსნება და პასუხისმგებლობის გრძნობა, დაძაბულნი უყურებენ ეკლესიაში გამეფებულ უთავბოლობას და წყურიათ, რომ დამყარდეს სიწმინდე, სათნოება და წესიერება. მესამე ნაწილი სამღვდელოებისა გულის ტკივილით შეყურებს მიმდინარე მოვლენებს და ეშინია, რომ არ იზეიმოს ბოროტება, უკუმართობა, არ დადრგუნოს საქმის სიკეთე, მშვიდობა და წესიერება. ქართულ ხალხს კი მორწმუნეთ და არამორწმუნეთ, მათ ვისაც უყვართ საქართველო, ვისაც ახარებს ჩვენი სიკეთე და შეულახავი სახელი, ჩვენი წყურია საქართველოს ეკლესიაში მუდამ სუფევდეს სიწმინდე და პატიოსნება.
რომ ისმოდეს ჩვენ დიდ ტაძარში საგალობლების სიყვარულის, შრომის, სიმართლის, გულწრფელობის, მონანიების, პატიების, ერთგულების და მშვიდობისა. მაგრამ ვაი რომ ნაცვლად ამისა ეკლესია გახდა პირადი განდიდებისა და პირადი კეთილდღეობისთვის ზრუნვის წყარო. ამის და სხვა მრავალ მიზეზთა გამო დიდი და მცირე მოღვაწენი ეკლესიისა ხალხის თვალში დავკნენდით და გავღატაგდით. და ვინაიდან ამის მიზეზით თქვენ ბრძანდებით მხოლოდ და მხოლოდ და თუ დიდი საქმე და მომავალი ცხოვრების მოითხოვს, სამართლიანი უნდა იყოს სხერფლის შეწირვა. და სად ვნახოთ სამართალი ღვთისგან ნაკურთხი, იმაზედ მეტი რომ თქვენმა დიდებამ უნდა დატოვოს ტახტი. იგი რომელიც თქვენ არასოდეს გეკუთვნოდათ, არასოდეს არ გეკუთვნოდათ, იმიტომ რომ საკუთარი თავისა და დიდების გარდა თქვენი ცხოვრების ჰორიზონტზე არსად ეწერა სხვა ფიქრი და სხვა მისწრაფება. არ გეკუთვნოდათ, იმიტომ რომ შენიღბული იდექით მუდამ თქვენი მშობელი ერისა და ჩვენი ისტორიის წინაშე, რომ ქრისტიანული სიკეთის მსახური ბიწიერებას მფარველობდით და მფარველობთ დღესაც. ხალხს არა დაგდებთ იმ ხალხს, რომელმაც ქშუად აღიზარდა და აღგამაღლა დიდებისა და პატივის მწვერვალამდე. ფაქტურად თქვენ უარყავით სოფლიო საეკლესიო კრებათა დადგენილებანი და სჯულის კანონი. მკითხავები და მწვალებლები შემოიყვანეთ ჩვენ სანუკვარ ეკლესიაში. ისეთ სიკეთეს, როგორც არის აღზევება და დაჯილდოება, იყენებთ მხოლოდ ქვეშემდობთა და დასამონებლად. მორწმუნეთა შემოწირულ მადლსა და დოვლას ისე დაუნანებლად ფლანგავთ, როგორც ნილსონ როკფელერმა დახარჯა თავის ჰაიჰარად მონაგარიდან $5 მილიონი, რათა დაუფლებოდა ნიუ-იორკის შტატის გუბერნატორის რბილ სავარძელს. პატრიარქის სახელს შეურაცხყოფს ის, რასაც თქვენ აკეთებთ 7 წლის მანძილზე ჩვენს ეკლესიაში. ჩამოსათვლელი ბევრზე ბევრია, მე ამჟამად აქ წერტილს დავსვავ. ვიცი თქვენ და თქვენი წმინდა მამები წამოიწყებთ ჩემი დევნის მესამე რაუნდს, წმინდა რა თქმა უნდა ბრჭყალებში. მაგრამ მადლობა უფალს, რომელმაც მოგმადლა სიმხნევე და მოთმინება ყველა დევნისა და უსამართლობის გადასატანად. მე მინახავს დევნა უსამართლო და განუკითხავი ადამიანებისგან, მაგრამ მინახავს მუდამ სიმართლის და მართლმსაჯულების დიდი ზეიმიც. და იზეიმებს ჭეშმარიტი ზეიმით საქართველოს წმინდა ეკლესია. არ დაუშვებს ქართველი ერი, რომ დიდხანს ბობოქრობდეს მის წიაღში ანგარება, უთავბოლობა, სიბილწე და კადნიერება. თქვენ უნდა გადადგეთ. შიო ბათუმ შემოქმედი მიტროპოლიტი. 16 ივლისი 1984 წელი ბათუმი. დამატებანი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესა და წმინდა სინოდის წევრებზე მიწერილ წერილზე 1984 წლის 16 ივლისის თარიღით. მიმაჩნია რა რომ ხსენებული 16 ივლისის წერილი სრულიად არ ასახავს იმ მომაკვდინებელ მომენტებს, რომელთაც დაღუპვისაკენ მიხავს საქართველოს ეკლესია და ვუწევრ ანგარიშს, იმ მდგომარეობას, რომ ყოველგვარი დაყოვნება წერილით აღძრული საკითხების გადაჭრაში დიდი შეცოდებაა ღმერთისა და ერის წინაშე, ამიტომ ჩემმა უმწეობამ კვლავ მოიკრიბა ძალა და მე გადავწყვიტე შევადგინო ეს დასაბუთებული დამატებანი და გადაუგზავნო ისინი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს და წმინდა სინოდის ყველა წევრს. შურიზიება. ჩემი აზრით ორგვარია იგი. პირველი, როდესაც ადამიანს უსამართლოდ მიაყენებს მწუხარებასა და ზიანს, იგი გადაიტანს ამ მწუხარებას, გაუძლებს მიყენებულ ზიანს, დაელოდება ან თვითონვე შეამზადებს შესაფერის მომენტს და შურს იძიებს მოპირდაპირეზე. მეორე, როდესაც ადამიანის სამართლიანი საწყაულით მიუძღვავენ, მისი დამსახურებისამებრ განსჯიან მის საქმეს, ის კი თავისი გოროზი გულითა და უკიდეგანო ამპარტავნებით უკუაგდებს ღვთიურ სამართალს. უპირატესად გამოიყენებს თავის ძალაუფლებას და შურს იძიებს იმ პირებზე, რომლებმაც ღვთის შიშედა და მორჩილებით ღმერთისა და ერის სახელით დაადვეს მსჯავრი სამართლიანი. შურიზიების ყოველგვარი ფორმა მიუღებელია და დასაგმობი, მაგრამ საშინელზე საშინელია, როდესაც ძალაუფლებით შემოსილი ადამიანი ვერ ეგუება ვერცერთ სამართლიან შენიშვნას და მიმართავს შურიზიებას ვერაგობი და მტრობით სავსე. საჭიროება მოიტანა და კიდევ ერთხელ უნდა მოვიგონო ის თხოვნა, რომლითაც ხუთმა მღვდელმთავარმა მოგმართეთ და ყოველგვარი წესისა და დებულების დაცვით გთხოვეთ, რომ საკითხი განხილულიყო სინოდზე. ჩვენ და საპასუხოდ თქვენ იმავე დღიდან აღივსებთ ჩვენდამი სიძულვილი და შურიზიებით. თქვენს გულში არსებული ეს დიდი მანკი მოსვენებას გიკარგავთ. გთხოვთ მოიგონოთ შარშანდელი დღესასწაული საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის 1500 წლის თავი და 200 წელი გეორგიევსკის ტრაქტატიდან. სიტუაცია იმგვარი იყო, რომ მოქმედების ავანსცენაზე მამათმავალი მიტროპოლიტის ნიკოლოზ მახარაძის გამოყვანა თქვენ არ შეგეძლოთ. ხოლო მიტროპოლიტი შიო ავალიშვილი ამ ავანსცენიდან თქვენი შურიზიების კლანჭებმა გამოიყვანა. ამრიგად თქვენს დიდებას ერთბაშად გამოაკლდა ორი მიტროპოლიტი. თქვენს ადექით და სახელდახელოდ აღამაღლეთ ორი მღვდელმთავარი მიტროპოლიტის ხარისხში და მათ დაავალეთ დღესასწაულზე მოხსენებების წაკითხვა. თითქოს მთავარეპისკოპოსის ხარისხში მყოფი მღვდელმთავრები ნაკლები ეფექტით წაიკითხავდნენ იმ მოხსენებას. ძალიან საინტერესო მოვლენაა თქვენს საპატრიარქო მოღვაწეობაში, რომ 54 მოქმედი ეკლესიის პატრიარქმა მიტროპოლიტთა რიცხვი 2-დან 6-მდე გაზარდებს. სრულიად რუსეთის საპატრიარქოში 8500 მოქმედ ეკლესიაზე 12 მიტროპოლიტია მხოლოდ.
თქვენ ეს გააკეთეთ თქვენი უკიდეგანო კანდიდატებისათვის, თორემ რაში დასჭირდა ჩვენს 54 გასაცოდავებულ ეკლესიას 6 მიტროპოლიტი. და ან იმ 6-დან 4 მიტროპოლიტმა შიო ავალიშვილმა, ნიკოლოზ მახარაძემ, დავით ჭკადუამ და კონსტანტინე მელიქიძემ რით დაიმსახურეს ასეთი სულსწრაფი აღზევება. მაგრამ ეს თქვენი გინდოდათ მხოლოდ თქვენი უთავბოლო ანგარებისა და ანგარიშებისათვის. თქვენ შემოყურებს ჩვენი მამა პაპის სისხლთა და ოფლით აშენებული 54 მოქმედი ეკლესია. თქვენ კი შურიზეებითა და კანდიდატებისაკენ მისწრაფებით შეპყრობილს ეკლესიაზე ფიქრი არც გახარებთ და არც გაღონებთ. მე ეს წერილი შურიზეებაზე საუბრი დავიწყე და ცოტა გადავუხვიე საკითხს. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ მას, ხომ წარმოუდგენელია, რომ ადამიანს, რომელიც ყელთამდე ახსილის სხვების მიმართ სიძულვილით და შურიზეებით კათოლიკოს პატრიარქი ეწოდებოდეს. და თქვენი მრავალმხრივად სასახელო ბრჭყალებში მოღვაწეობა აყენებს საკითხს, რომ უნდა დატოვოთ ტახტი, რომელიც ბრმა შემთხვევით ჩაიგდეთ ხელში და ინარჩუნებთ მას იმის გამო, რომ წმინდა სინოდის მაგიერად უსინათლოთა და მლიქვნელთა საზოგადოება შემოიკრიბეთ გარშემო. ეკლესიის მსახურთა შორის ზნეობრივი სიწმინდის დაცვა. თუ ეკლესიაში არ იქნება დაცული ზნეობრივი სიწმინდე პატიოსნება, სადღა უნდა იყოს იგი. თუ მღვდელი და მღვდელმთავარი არაფრად ჩააგდებენ ეკლესიის არსებობის ამ გვერდშეუვალ პირობას, მაშინ ვის უნდა მოუთხოვოთ იგი. საქართველოს ეკლესიაში კი მიწასთანაა გასწორებული ყოველგვარი ზნეობა. აქ არამც თუ ეწინააღმდეგებიან სიბილწეს, არამედ ცდილობენ დააკანონო იგი და ამ გზით გააუქმოს ჯულის კანონი. მოციქულთა და მსოფლიოს საეკლესიო კრება და დადგენილებანი. ეს ხდება იმიტომ, რომ თქვენ ხელაღებით ფარულობთ და ცდილობთ მიჩქმალოთ ის აშინელებანი, რასაც ბზვინვარებს საქართველოს ეკლესიაში. ქრისტიანულ სამყაროში ხდებოდა აკრძალული ხილის ჭამა, მაგრამ ხდებოდა ჩუმად, ნაპარევა და სრული შიშის ქვეშ. ჩვენში კი ყოველი სიბილწე კეთდება აშკარად, მან კანონი ხასიათი მიიღო. მონანიების გარეშე წინასწარ ინახდებენ პატრიარქის სრულ პატიებას. უბრალოდ კი ნებართვას, რომ ის აკეთონ და ისე აკეთონ, როგორც მათ გაეხარდებათ. ასეთ საქმეთა ფაქტების ნუსხა ძალიან დიდია, მაგრამ მრავალ მოსაზრებათა გამო ჩემი სიმდაბლე ამ ნუსხას მაშინ გამოაქვეყნებს, როდესაც შესაძლებელი გახდება ამჟამად არსებულ სიბილწეთა ამოშანთვა. მათ ჩამდენთა კეთილგზაზე დაყენება და გაფრთხილება, რომ მომავალში მაინც განერიდონ სოდვასა და სიბილწეს. მაგრამ ამჟამად არსებულ სიბილწეთა მრავალსახეობა ისე ხმამაღლა და უსირცხულოდ ამჟღავნებს ზეიმს, რომ მე უღირს მონას მაღალი ღვთისა და ჩვენი სამშობლოს წინაშე, მაგრამ თავდახრილს არ შემიძლია აღმოვთქვა ცეცხლმოდებული ჩემი გულიდან, რომ კმარა გეყოფათ, ნუ თუ ვერ ხედავთ წმინდა ნინოს, დავითს და თამარს, ნუ თუ ვერ ხედავთ, რომ ღაღადებს ჭეშმარიტება და მოგიწოდებთ, რომ დათმოთ ტახტი, გადადგეთ უნდა. ამპარტავნება და განდიდება. საბოლოო წერილში ურყევი დამაჯერებლობით იყო გადმოცემული ფაქტები იმის შესახებ, რომ თქვენ გამოიყენეთ რა ბოროტა და ერის თქვენ დამინდობა და კეთილგანწყობა თავი მიეცით უკიდეგანო განდიდებას და თქვენი საპატრიარქო მოღვაწეობა მეანებეთ განდიდების ლაგამახსნელ მერანს. თქვენ პირადად იჯექით ამ თავაწყვეტილ მერანზე, ამ თავაწყვეტილობამ მიგიყვანათ დიდუბის ღვთისმშობლის წმინდა ტაძარში და თამარ დედოფლის გვერდით გამოახატვინა თქვენი თავი. საბოლოო წერილის შემდეგ თქვენმე ჩამოაფხეკინეთ იგი. მთელი რიგი ამბების შემდეგ, რომელიც განდიდებისადმი თქვენს განუზომელ მისწრაფებას ეხებოდა, საღვდელონი და საერონი მოველოდენ, რომ გონიერებას გამოიჩენდით და ზღვარს დაუდებდით თქვენს მავნე სურვილთა უსაზღვროებას. მაგრამ პირიქით მოხდა, ჩამოფხეკილი ფრესკიდან თქვენ კვლავ ამხედრდით განდიდების თქვენს ცნობილ მერანზე, რომელიც მირბის მიგაფრენ და თქვენ კი ვერ ხვდებით, რომ უკან მოგჩხავით თვალბედითი შავი ყორანი. თქვენში კი არ შენელდა განდიდებისადმი მისწრაფება სავალალო გაკვეთილის მიღების შემდეგ, არამედ იმდენად გამძაფრდა, რომ მცირედი სამართლიანობის გრძნობაც კი აღარ დარჩა თქვენში. მას არ ამოიღებდა სიმართლისათვის მფეთქავი არც ერთი გული. დიდუბის ფრესკის ჩამოფხიგით წერტილი რომ დასმოდა თქვენს ამპარტავნებას, მაგრამ რადგანაც ეს არ მოხდა, რადგანაც არ დაგდებს თქვენი განუზომლად ამაყი გული სხვათა გულებს და მოსაზრებებს, ისევ მოუხმო განგებამ სამართალს თვისას და დაგაყენა თქვენს მიერ მოხდენილ საქმეთა წინაშე. მოთმინება ეს უდიდესი ძალაა ჩვენი ცხოვრების ღმერთმა მოგმადლა და ჩვენც ვსარგებლობთ ამ დიდი მადლით. ამ მოთმინებით დაველოდებით თქვენს გადადგომას, რომ ეშველოს ჩვენს ეკლესიას და გეშველოთ თქვენს, რათა არ დაგამსხვრიოთ განდიდების თქვენის მერანმა. სხვაც ბევრი რამ უმთავრესი მაინც ის არის, რომ თქვენ უნარი არ შეგწევთ სტაბილურობა გაუკეთოთ წამოჭრილ საკითხებზე და შექმნილ სიტუაციას. მთელი თქვენი მეთოდი და სიბრძნე ბრჭყალებში თქვენი მოქმედებისა იმაში გამოიხატება, რომ გინდა თქვენი პატრიარქობის წინაშე გართმული იყოს მთელი ქვეყანა და თქვენი ერთი შეხედვით შავი ზღვა გაიყინოს. თქვენი შინაგანი ბუნებისა და ღიმილით შენიღბული თვისებების პატრონს უფრო შეგეფერებოდათ პირველ საუკუნეში ნერონად ყოფნა, ვიდრე ჩვენი ქრისტიანული საუკუნის სათნო სახელი საქართველოს პატრიარქისა. 1992 წლის 10 დეკემბერს ჩვენ მიერ შემოტანილ თხოვნაზე რეაგირების მრავალი ვარიანტი არსებობდა. წამოჭრილი საკითხი შეიძლებოდა მოგვარებულიყო შედარებით უფრო უმტკივნეულოდ. მაგრამ თქვენ და თქვენი მფარველობის ქვეშ მყოფებმა უარყავით ქრისტიანული გზა, მონანიება და შენდობა და აირჩიეთ ძალის პოზიცია. ამრიგად თქვენ არ გაგაჩნიათ მდგომარეობის მოგვარების უნარი. სამაგიეროდ გამწვავების მეფე ბრძანდები და თქვენ გაამწვავეთ საქმე ისე, რომ ამ გამწვავებას თქვენი დაუყოვნებლივ გადადგომა დააცხრობს მხოლოდ. თქვენ ყოველივეს აკეთებთ იმისათვის, რომ განადიდოთ თქვენი თავი. იმისთვის კი თქვენ გაგებით საჭიროა მონობაში ყავდეთ მთელი სამღვდელოება, რის
არის უზრუნველსაყოფადაც ხელდასხმას უკეთებთ მხოლოდ მათ, ვინც ივარგებს თქვენს მონად. მანამ ივარგებენ თუ არა ისინი მოძღვრებად, ეს თქვენ სულაც არ გაინტერესებთ. კვალდაკვალ რომ მივყვეთ იმ ანკიერება და აღწერას, რაც თქვენი მოღვაწეობისას გაბატონდა, ეს წერილის ფორმას დაშორდება. ამ კვალდაკვალობას მომავლისთვის გადავდებ. იმ 30 წლის მანძილზე, რაც ჩემმა სიმდაბლემ ღვთისმოწყალებით უნდა იცოცხლოს, ბევრი ამის გაკეთებას მოვასწრებ და მე დავწერ ყოველივეს მოთმინებითა და საინტერესოდ. ახლავე გავამხელო, რომ სათაური ჩემი მომავალი დოკუმენტალური ნაწარმოებისა იქნება 7 წელი, რამაც შეძრა პატიოსნება. მაგრამ ჯერ კიდევ თქვენზეა დამოკიდებული, რომ არ დაიწეროს არავითარი ასეთი დოკუმენტალური ნაწარმოები. მისათვის საჭიროა დაუყოვნებლივ აღმოიფხვროს ყოველივე ის, რამაც შეძრა საქართველოს ეკლესიის ღირსება და პატიოსნება. ერთი ამბავით უნდა ავღწევრო, მე ამბავს სიმართლით ავღწევ, მთელი სიზუსტით. მიტროპოლიტ ნიკოლოზ მახარაძე და მთავარეპისკოპოს იონე ანანიაშვილზე. ისიც ცნობილია, რომ არც ერთ მათგანს თავიანთ ეპარქიებში არაფერი გაუკეთებიათ. გარდა იმისა, რომ ანანიაშვილმა საკუთარი ორსართულიანი სახლი წამოჭიმა ხაკაიაში, ხოლო მახარაძე სოხუმიდან გამოაძევეს და თქვენ კი ქუთაისში გადმოიყვანეთ იგი. ჯილდოზე აძლევდით მას, ვინც განთქმული იყო თავისი ბიწიერებით. ამრიგად იყავით რა დარწმუნებული სინოდის წევრების თქვენდამე მონურ დამოკიდებულებაში, რაც გნებავდათ, იმას აკეთებდით და აკეთებთ დღესაც. საიდან დაისადგურა თქვენში ასეთმა საშინელმა სურვილმა, რომ საქართველოს ეკლესია მონობის ინსტიტუტა და ბიწიერებისა და უკუღმართა თავშესაფრად გექციათ. მე ზემოთ მოგახსენეთ, რომ არ შევეცდები რაიმე დასკვნის გაკეთებას, ასე უკეთესი იქნება თქვენთვისაც, ეკლესიისთვისაც და ერისთვისაც. თუ არ ინებებთ დასკვნის გაკეთებას და არ მიიღებთ სწორ განჩინებას, მაშინ სამართალს აქ დაწერილი და დაუწერელი ფაქტების ლოგიკა გამოიტანს. 30 ივლისი 1984 წელი, ბათუმი.